გაგაცილებ. მარტო წავა. გაგაცილებ. არა, არა. არა. ნახო. ნუნა მოიცა. Молодца, молодца! Ах, шани! Молодцы, яка! Гамиш! Молодца, кого? Молодца! Гамиш! Асе! Асе, мета, цуа! Шани, цета, вады! Ну, ту ара висми мартара, как ты чуй? Ара. Нам двилат? Нам двилат, мог Ахсен. Ицоде, ола перез уста тучвен, я мхарак прокурор швило. Ам шем тхваши, шем да дагвехмару, гаварку, я то винам гурев, скал, шем сопелш. Рата сани ушо давсаджо дамнашаве. Зиатедо сибеле иго та вер давинахе ис кац. Танац куди конда чамобхатули цхурис кехамде. Верц хмазе ицрани тавдавсхмели. Хма ара моуди. Марто ერთი დაიღმოვა როცა ხელ გავარტე. ერთი ეს მითხარი мамашვილობას. ეჭვი თუ გააქვს ვინმეზე. Ну-ну. შე ლამაზი გოგონა ხარ და А შეიძლება არავინ გეთმოდეს ბერმუხაში და იჭვიანობის ნიადაგზე ჩაედინოს ასეთი ხელყოფა. შესაძლოა შენ გეშინოდეს კიდე დამნაშავის ვინაობის გამხელისა. მაგრამ დარდინო გაქვს, აქ არა ვარ. ხო იყო ბარე ორი შემთხვევა, როცა დაჩაგრა მოგინდომა დედინაცვალმა. კომკავშირის აიკომი ჩაერია და აუნაგ მეც კიდეცა ის დედაკაცი. თუ ვინმეზე ეჭვი გაქვს, ვითხარი შვილო. და საკადრის სასჯელს მიიღებს იგი. Аравизит ара максачу. Ну-ну. Замидет тедо. Тикет ваше мовидес. Тикет ваше мовидес. ციტრაზე შეგაწუხეთ. მე არაფერი არ ვიცი. არაფერი მინახავს და არაფერი გამიგონია. რა ამბავს ხარ დედაკაცო? შენ ახალ ახალი მოწმობები მოგაქვს კოლმეურნეობის კანტორაში.
სულ იმას უწუნებ, ავადა ვარ, მუშაო ვარ შევიძლიო. სტუმრებისაც კარგა მოგიცლია? უში, 10 წლის ბალღებიც კი გვეხმარებოდნენ 9 მუხაში. და შენ ასე დროს ქეიფსა და ღრეობას მართავ. როგორ არის შენი საქმე, ა? რასაბრძანებ, ბატონო თავჯდომარე? რომელი სტუმრები, რა ქეიფი? ნაკვეთზე რა თარ მოველი? ჰო, ჰო. შარდის ბუშტის ანთება მაქვს. მე დაკუზულად მუშაობა არ შემიძლია. აი სწორედ გუში. ქალაქში ვაპირებდი საექიმოდ წასვლას. ნახირში გასვლა მირჩევნია დაკუზულად მუშაობა. ჩვენ მანდაც გამოგცადეთ არც მენახირეობა ინდომე შაშარ. ნუ ახლა საქმე საქმეზე რომ მიდგეს ზიადედო, მე არც მენახირეობა შემიძლია. მე როგ სახლიდან გავიდე, ბიჭს რა უყო ჩემს მალხაზს? ტოლებში ითამაშოს. ითომ არ იცი მიწას რომ აწამს ჩემი მალხაზი. ქეთო. გირჩევ ყველაფერი სწორედ უჩვენო ამ ხანაკ პროკურორს. რა უჩვენო, რაც არ ვიცი, ზიადედო. აი რა უჩვენო? სიმარულა შემოიყვანეთ. მარულაში რომ დიუფეთანა. მე არაფერი არ ვიცი. არაფერი არ ვინახავ და არც ასე და რამყოფი ვარ. იქება შემოდით. მალხაშვილო, შენ გარეთ დაგვიცადე. ვიქნები რა, ზეთეთო, ვიქნები. ხო, კარგი, იყავი, იყავი. აა, ბერთი გაიმეორეთ, რაც ეხან მითხარით. არც არაფერი ვიცით? არც არაფერი ვინახავს და არც არავითარი კეიფი არა ყოფილა, არა ყოფილა. რეებს არ ოშავთ, ქალებო. განეთ თქვენ ორმა არ გაგვაღვიძეთ მწუხელს აღამოს. თქვენ არა ფთხოვეთ გაგვაშველებინა მოჩხუბარნი. გაგაღვიძეთ, მერე რა? მე და მარუა რა იკავშირში მივდიოდი? შუა ღამისას არა? გზაზე ვნახეთ ორი კაცი კლავდა ერთმანეთს, აი იმიტომაც გაგაღვიძეთ, მერე რა? აკი ამბობდით არაფერი გვინახავსო. საინტერესოა რა დმალავდით ამ ამბავს? თქვენ არაფერი არ გიკითხავთ ბატონო. თქვენ თავისუფალი ხართ. შეგიძლიათ წავიდეთ. ახაც თქვენ მიმზადით, მიმზადით თავისუფალი ხართ. რამდენი წლის აღარ ბიჭიკო? მეორის დიდი ეგ რა ვიცია? ეს ფანქარი? ფანქარი? ო მე ვინ მოგცოდია? შენ და მოგცონს ეს ფანქარი? მოგცონს. რა კი მოგცონს? შენი იყოს ფურცელია ამე რა. შენ რა ქვია ბიჭი? მალხაის. ოჰო, რა კარგი სახელი გქმევია. მალხაის. ხო. აი, ეხლა ეს მითხარი მალხაზე. შენ რა ხარ დაზარალებულის? ვინ? შენ? ვის? დაზარალებულის. ესე იგი ნუნუსი. ნუნუსი რა ხარო მალხაზე? ძემე და არის. კეთილი და პატიოსანი. ეხლა ეს მითხარი მალხაზე. ხომ ვერ გაიხსენებ წუხელ საღამოს? სადიყავი. რადგინა ძია სადიყავი, ეგეც მანდა ჩაწერო? არა, მე არაფრის ჩაწერას არ ვაპირებ. ისე უბრალოდ მინდა გავიგო. წინ ვიყავი. კიდე ვინ იყო შინ? დედაი. კიდე? კიდე ძალმაბაროი. აი, კიდევ, კიდევ. კიდე ვინ იყო? ხო, გაიხსენე მალხას. აპაფერი აიყო. აბალო ძია კანკრე და ერთი ძელი ძელი კაცი მოვიდა ეს ბაბა ღიმას ეხორა
თუ გახსოვს რას აკეთებდნენ ისინი? არაფერს ვაუდნენ. მეც არაფერს? კიდე ჩხუბობდნენ. მაგას ყოველ გიხსენებ რაზე ჩხუბობდნენ, ა? კეთილი. ის ხომ არ გახსოვს მაგას აი ამ ქუდის პატრონი როდის მოვიდა? როდის მოვიდა? მზიარი ყო ჩასული რომ მოვიდა. მარტო გამოვიდა? არა. დალვა მარვა მოიყვანა, მე დალვა მარვა იწავიდა. ბახა. თუ გახსოვს. თან ხომ არაფერი მოუტანი. დიდი ხუთი მოიტანა. ჩემოდანია რა? ჩემოდანი. ხო და რა იყო იმ ჩემოდანში? ყუთში რა იდო? ეს ყუთი კამერი ფეხსაცმელები ქუდები იყო. იმ ძელმა კაცმა თქვა რომ შენ და დედა ის ქალაქში წაიყვან და მე ვიტი დედა ეღარ წავიდა ქალაქში. კარგი. წადი მას. აი ხო. მოგეთო წაი. მადლა. კარგად იყავი. კარგად იყავი. კომკედავ ჩემოთედო. სულ სხვა რამეები ირკვევა. აი, მალხაზის მიერ დასახელებული პირები სოფსაბჭოში მოიყვანე დასაკითხავად. შემოიყვანეთ. კანონის სახელით გიცხადებთ, სწორი ჩვენება უნდა მოგცეთ. ხომ გესმის ზიანაც? მესმის ბატონო, როგორ არ მესმის? მე გაფრთხილებაც არ მინდა ამ საქმეში. ჩემ დღეში ტყუილი არ მეკონდა, ახლა როგორ ვაგეთყვით ტყუილს? კეთილი. ახლა ის მითხარი ზიანაცო. წუხელ საღამოს. და ეს არის თუ არა ქეთუას სახლში გამართულ კეიფი. კეიფს. სადი ყო ბატონო კეიფი? როგორ რაღაც? მე შემთხვევით გამოვიარე და პური ჭამე ცოტა. ესე იგი თქვენ პურის ჭამას ეძახით ისეთ კეიფს, რომელიც მერე თავპირისპირებით თავდება, არა? კიდე ვინ იყო თქვენს გარდა? აი პური რომ შეჭამეთ, თქვენი სიტყვით რომ ვთქვათ. ჩემი ძმა ლუ. ჩემი ძმიშვილიშვილი კანკრე. ოჰო. კიდე ვინ? აი ეს კობერიძე თბილისელის სტუმარი. ვისთან ჩამოვიდა ის კობერიძე? აბა მე რა ვიცი. როგორ არის კაცო? ვარ ვიცი მეთქი. აი ბიჭო, ეს ქუდი ვისია? კობერიძის. ახლა ეს მიგზანეთ. რა ჩამოიტანა იმ კობერიძე? კაცო, აბა მე რა ვიცი. ვინი ჩხუბა წუხელ ქეთუას სახლში? ე ჩხუბი, ჩხუბი. სად იყო ჩხუბი ჩემო ბატონო? წაკინკლავდნენ ის კობერიძე და კანკრე ჩემი ძმიშვილიშვილი. ხო და მიზეზი რა იყო ჩხუბისა? რაზე წაეკიდნენ ერთმანეთს? ღვინო სიპარაო. ჩააცივდა კანკრეს სტუმარსა. მხოლოდ ამიტომ? ერთფერი ვიცი და კეთილი. თავისუფალი ბრძანდები ზიაღაც.
צוחר. קטו עשך שתו יחבית. בדיח. רסק אתם. סתום הרי הוא צ'מוסולי, קובר את זה. אוי צריך לה, הוא קצו עוג'ח ידע, צודה דאוליית. ארטייס מתחלית. רזי יצ'חובס, קובר את זה דק אנקרם. יצ'חובסו. והנה את כבר יצ'חובס. כי הרי יצ'חובס. צודה צעקינג לאודדה, היא צ'ם עצמה מבריאם שיאריק. ריסטוי שיחות צ'מוסולי קובר את זה. הערביצי בדונו. מתי, ערפרי ערביצי. קנקרה הוא ג'ירה ולשם הובידס. תקוין תאוי שספר מזן דבית. ארטייס מתחרים. אייס קודי ויסייה. קודיו? דיח. מרוויצי ויסייה, מכון מקודי ערב. מרוויצי ויסי רוגורי קודי איך הוא רב סתם זה. מה שדאבי ג'רוטרום? קוברי דיס קודי וריצן ירה. שנח מצוי לא... רוגור גיצ'י רב סתם. חובר דגב יצלה, סעדה חרדה ויס צינה ש... מי ערה פרי צער מוויץ קדבה, זיה תדו. ואלה פרים שאני ורת ויצי, סוף סאפ צ'ושי ורמרי רע. יצירה דגב יצלה שן, הוא בירולס אוליסה. קודיס מוכתה דייסה שמוסווה. תגידי דגב יצלה ארתירם. זרדי לובה. קאטולי זרדי לובה. שן זה ידריאק צחם סבי שמובידנן. אברי ידלו. אמס צחם סבי צמיכנן. קודיס מוכתס אדם מיסל מבס. יכול לדאג'יק. קופריץ' זה סיצנופ? נערה ואין הרס קופריץ'. איס, ויסטנת שן, גושין, צ'חובי מוגיבית. שן איבית זה ביד הסטורבן, דייך? דייך, דייך, ויסנופ. רסק אתם די גושין, כתו הסלשי. נערה פרס, צודה תויגה ויקים תן מבדיו דידה כתו הסלן שביירי. שם דק? מרי אברי ימדה לו, מגר גם אישו אסתה ארתת דבליית. קוברי זה סן, צ'חובי רמיזזית מוגיבידה. סמה שגוינו סיפרה ודדף צמא. אחלה יש מכיתכות כמה זוילו. תומרת לאהבה דיכאוי, גוויני סמה שהיא לא גורגת שייבי. ענדה עם קוברי זס, רוגורגס סמי, אהבה תחום. תהיה מתחרי. רוגורגבי גוט, רודי סמבוק, מרטלס דה, רודי סטחויס. מי ארס עוד עשרב תחוי, חושים קון דדף צמא. רוגור פיקרוב, צ'חובי שם דק. סצבי לקוברית. ארוויץ. ארציס גחסופס, נצ'חובר זה, שן סצח בדי. ניור טאווסטן ציסקולשי. רצח בדי. ארצי סולומוס דאו זכת. לא לזהו, עדי עדיו. ניור טאווסטן ביטו. מאור הדילס, סתם זאות, ופירה ותצסלס. אבא ממרטל סקט וציית אדו. קוברי זה סוצה מהרתי עם איתום רום, סמה שיווי נוסי פרה ודדת שמי דת רובה ונדודה. גרדה אמיסה, כדאו קונדה סכו המזזי. המזזי. רוגורצקי, הוי נושי שווידה. שעציב דדיה סחליס, קינדה תוארה, נונו ממיגונתו. דצ'ון וג'ירה אולבי, אסת רמס, ערביסר ופתי, תס קרגת איצי, ציית אתו. לא, איצי, גיצון. תשן, אקם די מעלה, דיה מיזס. גטי לי, אחלה צדיד. צדידה, דרי פרשי דמלות. מויצה,
გამოძიება გამოარკვევს, თუ ვინ ჩაიდინა ასეთი ხულიგნობა ჩვენ სოფელში. ჩვენმა სასტიკად დავსჯით. მაგრამ უნდა გაგაფრთხილო კიდევ ერთხელ და უკანასკნელად. ეცადე როგორმე თვითონვე გამოსწორდე კანკრე. მე შენ თვალყურს გადევნებ მას შემდეგ, რაც შენ ჩვენ კოლმეურნეობას შემოეხიზნე. ორჯერ გაგაფრთხილე. მარტო ის რა დაგის? წუხალ შუაღამისას ჩხუბი და ალიაკოთი რომ ასტეხე და ჯაფისაგან დაქანცულ შომელებს ძილი გაუტეხე. ვინც არ მუშაობს და სხვასა ძილს უფრთხობს. ამიცი იმას რა მოელის? ვიცი. აი ეს ქუდი ვისია? ჩემია. შეგიძლიათ გაიხსენოთ სად დაკარგეთ? მე და კანგრეს ჩხუბი მოგივიდა. ჩხუბი ძროს დამეკარგა. აი რატომ იჩხუბეთ თქვენ და კანგრე? ადრე იცნობდით? არა, ქეთუასთან გავიცანი. მე გადამეკიდა ღვინოს იპარა. კეთილი დააპატიო სანი. აი ჩხუბის შემდეგ ხომ არ გიძებნიათ ეს კუდი? ბევრი ვეძებე, მაგრამ ვერ იგონე. აი მერე საწახვედით. ჩემ სიმამრის შვილთან. მეღორე ბობოლასთან წავედი სახლში. აი რომელი საათი იყო? ზუსტად 12. კობერიძე, რანათესავია თქვენი? დიახ. კობერიძე ვიდო. აა. დაიყავდა ჩემი ცოლი. ოდესღაც. კი, მაგრამ ახლა სად არის თქვენი დაი? სად არის? გარდაიცვალა და გარდაიცვალა. რისთვის ჩამოვიდა ეკობერიძე ბერმუხაში? რა ჩამოვიდაო? აბა ვერა ვიცი კაცო. მამე ვიცი შეგაიგოს. აი წინა თუ წვევია ოდესმე? კი. ო, შაშა ნისინი იყო. ო, ესე. რისთვის იყო ჩამოსული თუ გახსოვს? დიახ, არტელიდან ღვინო უნდა ეყიდა. მეტის ხომ არაფრის დამატება შეგიძლია? დავუმატეო, დავუმატეო. მეტი არაფერი არ ვიცი კაცო. კეთილი. გმადლობთ. მიმზაით. ო, შენ თავის ხვალი ხარ, წადი. კარეთ გემელოდე. ო. ბზანდები ჩემო სოლომონ. რა მე მგონია რომ ყველაზე უკეთესად ჩემობადონო. ერთი ეს მითხარი ჩემო სოლომონ. კანკრემ მართლა შენთან გაათია წუხელწის ქვიცი ღამე? დიახ ჩემობადონო, ჩემთან იყო კანკრე. აი რად გეწვია ღამის გასათევად? არაფერი, დილით უნდა გვეთევზაო. რომელი საათი იქნებოდა თუ გახსოვს? საათი? ხო. რა გლეხის ვახშმობის დრო იქნებოდა? კეთილი. მერი ასაც დასულა? არა, არცად არ დასულა. რა იცი? ეგებ შენ დაგეძინა და ის კი გაიპარა. არა, ბატონო. პირიქით მე ვფხიზლობდი ღამე. ეგრე გადაღმელმა კოლმეურნეებმა საფქვავი დამაყარეს. მე მუშაობდი იმას ეძინა, ცოტა გადაგრუნში იყო და. ჩემო სოლომონ. აი ეს ქუდი ვისია თუ იცი? რამოდენად თავი ქონია კაცო? არ ვიცი მაგრამ. კეთილი. ახლა ეს მითხარი ჩემო სოლომონ. როცა კანკრე გეწვია, არ შეგინიშნავს ნაცემი თუ იყო? იი, როგორ არა. ვკითხე კიდევაც. მე რა გიპასუხა? ისაო ერთიო კაციო მაგრათავი შეშეო. აი ვინაო ხომ არ უთქვამს? არა, არ უთქვამს. ეხლა არც მე ვკითხე და არც იმას არ უთქვამს. კეთილი. გმადლობ ჩემო სოლომონ. კარგი ბრძანდებოდეთ ჩემო ბატონო. ნახათი რაი. თუ რამეში დაგჭირდეთ მიმსახურეთ ჩემო ბატონო. ნახმადი.
შეიძლება? მოგზადით ბატონო ახლანდ. გამარჯობათ. გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო. ბატონო თედო, მოლაპარაკების თანახმად ეს მცირეოდენი ძღვენი ჩვენს ბიბლიოთეკას შეემაგვი. რამაძლებელი ვარ ბატონო. კარგი, თქვენი ცოცხლად. ესა, ბატონო დავით. დიახ. როგორა საქმე გაირკვა რამე? ციტრა. დაკითხვის მონაცემები არ იძლევა საშუალებას კონკრეტული დასკვნების გასაკეთებლად. მე მაქვს კონკრეტული წინადადება. ბრძანეთ? ერთი მაძებარი ძაღლი მყავს. აჰ, დიახ. ახილი. აჰ. იქნებ ის გამოგეყენებინა. აჰ, ჩურა ხდება ეს. წამიგენია ახილმა კვალს ვერ მია. ეს ბოროტ მოქმედი დაუსჯერის ჩემ. სოფლელ გოგონას ვიღაც გამიჯნურებული ვაჟი მოტაცებას დაუპირებდა და შემთხვევით დაშრიდა. რა მოხდა მე? როგორ თუ რა მოხდა მედიკო შენ გესმის და სამ. დაღალ ვახტანგ დავიღალე. ნუ გადამაყოლი ამ სოფლის გოგონას. ჯერ იყო და დილიდან მალოდინე, თითქოს უშენოდ გამოძიებას ვერ ჩაატარებდა. ახლა კიდე არ. დავიღალე. არა, მაინც მე არ გავიგე რასერჩი. რასერჩი ამ ქვეყანას. ხედავ ამ რამდენიმე წლის მანძილზე რამდენი რამ გაგეთ. აბა გაიხსენე ჩვენი ბავშვი მომედიკო. გიგოს დანჯღეული ეტლით რომ დავჩარჩაქებდი. გერმუხასა და თელავშორის მე შენდან ასველებული ნანა. აი ბატონო, ნახევარ საათში თელავში იქნები. არა, არა. ეს მახელი მახელი ეს შენთვის ძალიან კარგია. ერთ საათს მომუნდები თელავსა და გერმუხაშორის და იმავე დღეს მაგრამ დღეს უკან დავბრუნდები. ჟეო? შეიძლება თანხმობა მიეცი უფედერალის ინსტიტუტში. მე დიდი აბარა რას ვიზამდიო. მართალია მე უპარტიო კაცია, მაგრამ საერთო დისციპლინა მეც მეხერ. აქა ორ ხელმძღვანელებს საჭიროდ მიაჩნიათ, რომ 1-2 წელი აქვს მუშაო. თელავის მევენახეობის ინსტიტუტი უნდა წავდიო წინ. და გამისა ახალ საცდელ ნაკვეთზე ცდები უნდა მოვა. მე თბილისში კარჩაკედის ცხოვრებას ვინ გაცნის? ამ თელავში კიდე ვიმდენი მოკეთენი მყავს, მარტო სტუმრების მიღებასა და გაცილებას მომუნდები. თანაც ეს ჩვენი მამი და თეკლე და ძია ნიკოლა შენიდან ხმარ დავითხო. აი სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ერთ-ორ წელს არ დავფუძნე ფერმოხა. ამ მე არმეს მის როდემდე უნდა ვიცხოვროთ იმ მოუწყობელ სასტუმროში. როდემდე და როდემდე კარგია. ამ გითხარ სულ მომე თბილისიდან გამოგზავნიან ამ ფინურ სას და გველეჩი გავაშენებ პატარა აკარაკს. იცი რა გითხრა ჩემო გაგო სახელმწიფო კურორტი როდია ისეთ სამყოფლო აირჩიო როგორი ჩვენ გეპრიანება. ჩემო ვახტანგ, შენ კარგად იცი რომ მე სიკვდილი არასოდეს მიწამებია, მაგრამ დღეს სულ რაღაცა ერთი საათის წინ კვლავ ვირწმუნე რომ სიკვდილი მართლაც არ არსებობს ამ ქვეყნად. ძაღლის ყიფა რომ შემომესმა ამ ჩემ თეკლაზე ადრე მივედი კართან. სულ განაბული გითვალთვალებდი ბიჭო, როგორ ამოდიოდი კიბეებზე. ასე მეგონა ცხონებული მამაშენი როსტომი გაცოცხლებულა და შილმაბურებულა მეთქი ჩემ მამზე. სხვადასხვის დიანიკო ერთ ცნობილი ამბავია: ადამიანი რაც უფრო მეტად უახლოვდება სიბერეს და სიკვდილს, მით უფრო მეტად ემსგავსება ხოლმე თავის მშობლებს. მართალია. ხოდა შენს შინ მოვრნებას გამომარჯოს ჩემო ვახტანგ მამისეულ სახლში. ცოცხლე ის. აბა, ეგარე, მაგიტად და მიაწოდე ხანწი. ხანწი. არა, ზიანიკო. ძირფას მე ხო ავადავარ, ამდენი დალე ვარ შეიძლება ჩემო. შენ არ იცი რა გინვა შარბათია. გამაძილო შარბათი. და მეორეც
თუ ჩემი ხათრი გაქვს თუ მე გიყვარვარ უნდა დავლეთ ხოლოდ სამი ყანწი. შესანდობარი, ამის შესანდობარი. ხო, შესანდობარი, გესმის? დანარჩენი ხელადებით. ხომ გახსოვს, мама შენს უყვარდა ხელადებით ძმა. კი ბატონო, ეგრე იყოს და კარგია, რაც კარგია, კარგია. მაინც ვერ გავი რა ღვინო ეს რა. არამც და არამც არ დაგისახელებ. მიირთვი და თავად გამოიცანი. შენ ხო იცი ამ ქვეყნად ყველაზე ძნელია ძველი ღვინისა და ახალგაზრდა ქალის გამოცნობა. ე, კარგი ბატონო, მოიდა თეკლე. და ზიანიკო, თქვენ გაგიმარჯვეთ. თქვენ გაგიმარჯვეთ, იმიტომ რომ აი შეუნარჩუნეთ ამ მამაჩემისეულ სახს სიხარული და ის სითბო, რომელიც მე ჩემს ბავშვობასა და ყრმობას მაგონებს. ამისათვის დიდი მადლობა. კარგად მეყოლე. იცოცხლე. რაც რომ ჩემ თვი მოძია მაგალიდან ხამე სიხარული სიხარული მე ასე მგონია შენ არც თუ ისე სვებედნიერი მეუღლე მოგერჩებია მეორე ქმარი უფრო ხნიერია ვიდრე მუსიე შარგუძე მე მაქვს მისი ფოტო საკმაოდ გალანტური ჯენტლმენი სიხარული სიხარული ერთ საზოგადოებაში სუფრაზეც კი არ დასწავდნენ გორი საჭმელად. არა, შეხედე, შეხედე. შენი ქმარი, ვინ ვერ მაგისნო ქას უფრო გას ვიდრე მეცნიერს. საფლავშია. აკაზონეში. რომიცოდე ვახტანგ რა შემემთხვა უნდა მოგიყვეო? აბა გითხარი რა შემემთხვა და მოგივიდა. მოგეხსენებათ? ხო. ეს ჩვენი მეზობელი ერეკლე მეფე მთელი თავის სიცოცხლის მანძილზე ებრძოდა თურქებს, პარსებს, ლეკებს. მე კი საქონლის ჭირს, ბლუცელოზას, ციმბირის ცხვრის პეპელა და ყველაზე მეტგრად ღვინოს. ისე ხო გვანებიორა რა ერეკლე მეფე. შენ ალბათ გახსოვს ბეჟო მამი შენისეული უფრო პაპისეული ქვევრი თქვენს მარანში მარცხნიდან პირველი 40 ქვევრი კოკაჩადიში мама შენი თაგდან დახოლა მის გამოსარეცხად კიბით შიქ ქვევრში ბიჭსა როგორც შენი წინაპრები ისე мама შენიც ყოველწლიურად ღვინით ავსებდნენ ამ ქვევრს 40 ხო და შარშან ვეძო არჩენ წინანდალში ვიყიდა პურჯენი, თავა დახწურე. ჩავდგი ჩი ქვერში მე და ლევანამ. მეზობლიათ ლევანა, ხო? გიგო. ხო. ჩავდგი კიბეში გმიგს გამოცხარაცად და მოგეცალ ხენა ჩავასხი ძღინო, მაგრამ იცი რა და მე მართა ვეჯო? ხო. წინადრის ნასმურები გახდით. როგორც თან კარგა გამოყოლილი რა. ორივე ხელი დავებინე ქვევრის თავზე. თო. აი, ერთი ჩავიხედავ მაძულო მეთქი, რადგან სავსე არ იყო მთლად ეს ქვევრი და
არ ვიცოდი კიდევ რამდენს ჩაიტევდა თავის უძღომ ხაღაში. ხელი დამიწურდა ხმაკიდან და შიგა ჩავარდი. აი მე დიენი გუვაინება. ელაპარაკები მეზობული ანტელეონ არომა არ შემოსწრებოდა შიგა ჩავოდი. აი შენ გადაცვალე დიანიკო. შენ დიანიკო ერთი ერთი კიდევ ძლებული აი ტკბილი ტკბილი შენ რომ ეცხოვე. წინწყარო ჩამოვიარე წინწყარო თქვენ მართლა ვერ მოხაშიაპირებ ცხოვრებას? Шампани мог цинда шенджер, мені мулен ружи кранду бед. Плас де ла конко, хели чені цхоре бабоцнебо бенцнинда адгиле биснахвас. Ай хла, бер му хели глеха биснакели суни тунда и цхоро. Ахия, ахи. Рамбе хас уцаде бизас, компирте боди гамагизамия. რა უთხრა მამი და შენებენიას, მე რო იმყოფილიყავი, როგორ დაგანებებდი გაყრას? ისე დომა. Мирт, правда не могу. Мирт, я не кинь, мирт. კიარ არის მინდელის კალი. ო. სუსკია მინდელი. ლუკა მინდელის კალია. მახსოვს მე შენ სიჭაბუკაში უმჩნერდებოდი მაგას კიდე. ეს მთავარი. მაინც ამ ლუკა მეთონის კალიშულს ასეთი უცნაური სახელი რატომ შეარქვეს? ახლა მოგახსენე. ვიღაც მხატვარი ჩამოხეტებულა ცხეთიდან თელავში. მას ქართული თონი პური შეყვარებია და ხშირად დადიოდა ლუკას სახლში. ამ მხატვარს თუშურქუდიანი ლუკა და მისი ქალი დაუხატავს. ამ გოგონასათვის რატომღაც რემბრანტის საცოლის სასკიას სახელი დაუქმევია. მე ეს სასკია სუსკიად გადაუკეთებია ამ ქართულ ენას. მე და მამიდა შენს ისე მოგწონდა ეგ გოგო რომ სარდლოს ვეძახდით, ვაწითლებდით მაგ საწყალ გოგოს. ეს მითხარი და ამჟამად რას აკეთებს? ექიმია. აკა. ო, აკა სოფელში. სოფელში აკა მსახურობს. რატომღაც გათხოვება არის სურვა. აკა ცხოვრობს აი ჩვენ ქვემოთა, პატიასახ, პატიას ქოხში ცხოვრობს მამასთან ერთად. ლუკა ისევ მეთონია. ახლა შენ ხო
რომ არ ნანო ბიჭო სისქე რომ არ შეერთე ა ხელა კაცი ხარტების მოხმარას ვერ გისწავლია. ავიცი რომ ქერქის დაფხაჭნა აზიანებს, რას ასარი ცოცხალი არსება, რას ვიღურებ? ბატონი ბზანდები, დაუშვა ცოცხალი არსება, აბა. ცოცხალია შენ ახან მკვდარი. აბერტი ღვინის მასი გამეჯიბრე, გოდერძი და მაშინ ახო შეიძლება ჯერჯორის მკვდარი. დაგჭაპი. ღვინის მასი. რას საბრაზო გოდერძი? რას საბრაზო და შენ უილაჯობას რო უყურებ ეგ მაბრაზებს? დაგაცილებს. დედა ეგრე გაბრაზებული ყოველ დღე და ჩვენს ფამილიას მიეწალებოდა თოხნა. ნუნუ იყო წუხელცუდად. ჭრილობა დაუჭირდა. ეს მისი დედინაცვალი ქეთუა დილიდანვე მაროსას გადასულიყო ეს დასიცხული მშერმწყურვალი ავანტყოფი შუშუტად მის ამარა მიეგდო იმ გასაკრებს როგორ რავამ ექიმი ვერ მოუყვანეს ექიმ ვინ აყავს პატრონი ამდილით მევაპირებდი ექიმის მოსაყვანად წასვლას მაგრამ აქ ვიყავი წამოსასვლელი საქმე მქონდა და რამე აი ასე გასათხოვარი ხალი გამღამობით უცხო მამაკაცებთან სეირნობას რომ დაიწყებს. აბა რა სეირს უნდა გადაიო? კარგი, კარგი, მოჩი ჭორიკნობას. მე როგორც ვიცი, ნუნუ იმღავეს მარტო კაბრუნდებოდა სანერგე ფარდულიდან. მარტო კაბრუნდებოდა. ღამის 12 საათზე რა უნდა სანერგე ფარდულში? აუ მე რა ვიცი. შენ როგორ ფიქრობ? ნათია აბა ვისთან უნდა ყოფილიყო ნუნუ ღამის 12 საათზე სანერგოფარდულში? ვისთან დასეირნო ზამღამობით ნუნუ, რა ვიცი? შერო, რას ამბობენ? ვიხლებიაო იმ ღამეს ნუნუს? ისე მეკითხები თითქოს მეც ყოფილიყავი გოდები. საიდან უნდა ვიცოდე, აბა? ათას გორამებს ამბობენ. ზოგი იმასაც ამტკიცებს ვინც იმ ღამეს ნუნუს ხლებია მერე კარგა მაგრა თუჟეჟია თუ აუქნია თუ რა ვიცი აბა უჟეჟია თუ ასე ამბობენ და აბა მე რა უნდა ვიცი ვინ ავრცელებს ასე ჭორებს ნათია თუ დახარ მითხარ კანკრე იდგა გუშინ რა იკავშირის წინ და იქ იჯღანებოდა ბავშვებს ახალგაზრდებს უყვებოდა იმ ღამეს ვინც ნუნუს ახდა მერე კარგა მაგრა ცნობს გოდერძი ჩემი დედაკაცი ცოლო ორს წავიდა წამოდი ერთხელ მამაშვილობას არ მიყვარს მარტო პურის ჭამა მადლობ ზიათედო ზღან ვისადინე შენ რაღაც უგუნებობას გატყობიო. გუშინ პაპა ჩემი. ზიათედო. ზიათედო გოდერძი, გამარჯობა. ჩვენ გენაცვალეთ, შემოდით რა, ჩვენ და შემოდით პურმარილი დაგვიდოთ. რა დროს პურმარილია შენ გაიგაცო? ჩვენ დაკანცულები შინ მივდივართ. სხვა დროს იყოს გენაცვალე. სხვა დროს იყოს. ماشي შემოდი რა გოდერძი. გოდერძი, შენ გენაცვალეთ, შემოდი და. დაღლილები ვარ, სხვა დროს იყოს შენ და. გამარჯობა შენი. გამარჯობა. სხვა დროს იყოს შემოვალო. როგორ ახარო, ჯიგარო? რა სიტყვაა ჯიგარო?
რასიტყვა და ქალაქური. აი, ეს როგორ ახალ გოდერძი? გმადლობთ კარგად. კარგად ყოფს მაინც და მაინც არ გევხარ. რას მოთყოფით? არც ავიენები ეგრე ამბობენ რომ რაო? ჩვენეს არ აგვჯერა, მაგრამ მთელი ქვეყანა ამას ამბობს. ისე ბო, გოდერძი კანკრეტ. შენ როგორ გინდა ისე ფიქრე კანკრე. არა, ისე რა. მე ვაშკაცი მეგონე დედალი ყოფილხარ. შენ ადგილას ყოფილიყავი, დედას უტირებდი ნაბიჭს. კარგი, კარგი, დაწყნალე. ქადილი არ არის საჭირო კანკრე, თავის დროზე გამოშვება ის. შენ არ ვიცი და ჩვენი ვაშკაცობა დიდი ხანია დამტკიცებულია. აბა, კანკრე, კანკრე. Rogers, ურმარი ფიხს არ ავკრავთ. მაგრამ სხვა დროს იყოს. არა იყოს ოფელი, ამ თავხედმა. ეკენთან ვიყავი. კოდაბრელიზეს. თელავში წასვლა მოვა და მოგიყვანავთ. სიცხე აღარ არის. ჭრილობა თითქმის მოშურშდა. მარტო რატო ხარ? ეს ნაცვლის გადა რე. ნათქა მოგიკითხა. ნასადგილებს გავოლე, არ გამოჩენილა? არა. ხომ გამოვტეხ? ხომ გამოვტეხე ის მტარძაღლი? რა თქვა იმ უნამოსო კანკრე? არაფერი ნუნო. ეს ფაფახიანი კაცი ჩვენ რო ბერმუხაში მოგზდია, ყოფილა კანკრე. შენ შინამდე თავი არ გამაცილებინე და? ვიცანი კანკრე, მაგრამ არ გავამხილე. სიდაც აღრენილები არიან ჩემზე პაპა აბრია და იმისიც მე. შენ არ იცნობ უჯირაულთა გვარის თავკაცებს. ტეე ჩავარდა ემა ტყბაში. აჰ, ესეთი ჩემი ღმერთს. სადმე ბერმუხაში შემხვდრო და ვანანებდი ამ ქვეყნად გაჩენას. დევ კარგი რომ აგრე მოხდა, გოდერძი. მადლობა ღმერთს რომ შვიდობით გადავჭით ყველაფერს. ხომ შეიძლებოდა უარესიც მომხდარიყო, რომ შემოკვდამოდა მერე? მე რა უნდა მექნა? ცხოვრება სანანებლად დამრჩება. გოდერძი! გაფიცე პრინც, გიყვარს ხმა არ გასცე იმ უნამოსო კანკრეს. ხო, კარგი. გიყვარწები გოდერძი. კარგი, ნუ დაწყრათ. დაწყრათ. დაწყრათ, მოგეშინი. აბა სადამცალია ხო მაგაზდე. ყველაფერი კარგად იქნება. მოგეშინი. ო, მალხას. საიდან მოდიხარ მალხას? ჰა? ე მოკალე. ირე მოკალე? მართლა მოკალე თუ გაეხუმე, ჰა? ძალვა მარას. მოსტანში იყო კომოსტოში არა და მოკალე. ისი მოკალე ნახას. აი ახალი და მოკალე. მოჭახსე, კარგი. ჩოდი. დახდი. აბა კარგად ნახას. კარგად. დავიდა. ბოუთმელად ველოდი შენ ჩამოსვლას. როდის მიიღე მამიდა ეფემიას ტელეფონ კვირას? აქამდე რატომ არ მაცნობი მის შინაარს? შიკთში კმას არ ჩაბარდნოდა ხელში. რა ორას იწერება? ლივსიენი, შენი მეუღლე, ალბათ ყოფილა. აპრილში დაბრუნებულა ნიცადან. რას იწერება მამიდა ეფემია რა ამბებია პარიზში? პარიზში რამბებიც ახდება, მაგას გაზეთიდანაც ამოიკითხავდი. შენ სხვა რამეები იკითხე შვილო. ეფემიამ წერს. ლუსიენი მედიკოს წასვლას ძლიერ განიცდისო.
მელანქოლია შეხრია, თუმცა ამიტომაც წასულა ნიცას. ზაფხულში იტალიაში აპირებს გამგზავრებას. მე დემინისტრიდან ისეთი შთაბეჭდილება დამჭირდა, მე ვიკო რომ ფემი არ გისმენდეს. რასაბუთი და ჩემს მე იმას გირჩევ. უას მოხმე სანამ ლამაზი და ახალგაზრდა ხარ. შენ საზღვარგარეთ ხანგრძლივად ნაცხოვრები ქალი ხარ და გეცოდინება. სილამაზე ის უეშმაკო და უშრომლად მიღებული კაპიტალია. რომლის პროცენტებითაც ლამაზი ქალები. კომფორტით კი არ ცხოვრობენ მარტო. არამედ თავიანთ სიბერესაც უზრუნველ ყოფენ ხოლმე. შვილო. შენ ქმარს კომუნისტები ეთობიან. ჩააგონე მას. სთხოვს მთავრობას ხელახლა მიავლინო უცხოეთში. სამეცნიერო საქმეები მოიმზესოს. შენც თან გაყევი აუცილებლად. ავადმყოფობა ისაბრე. ეფემიას წერილიდან მედიკო ისე შანსრომ იუსიენი ძალიან დარდობს უშენო. ასაბობ დედა ჩემო რას. მე მართალია ვახტანგი უკვე აღარ მიყვარს, მაგრამ მედიკო ღალატი ძნელი. კარგი ერთი. ან ლუსიენი როგორ გამიმიღებს? მიგიღებს. სიამოვნებით მიგიღებს. შვილო. დედა შენი ჩემი დაი უცხოეთშია. ამიერიდან მისი მაგივრობა მე უნდა გაგიწიო. მე ხვალმე მიწერებ ემიას და აზუსტოს ის ორიოდე გადაკროული ფრაზი. მაი მოგიკვდა ჩემი და. სად ვიყავი მე და სამიწებელი იმ დროს. თქვენ როგორ ჩაგადენიებდი ამის თანასისულებს? ფარიშ. ოჩნაძიანთ პრინცესა. აი, შვილო, კომუნისტ გაყევი და აქ ჩამოხვედი. კი, მაგრამ ვინ გიხრა რომ ვახტანგი კომუნისტია? არ ვიცი, არ ვიცი. მედიკო. თუ არ შეგაწუხებ, შვილო. ცოტა ხანს წამოვალ შენსაც ბერმოხაში. მე რეულციემ დამსაჯეშო. კოლმეურნე ქალის ტრიკოებს მაქსოვინებენ დადიანის ქალს. ერთი პარტკომი გადამეკი და გასახანს არ მაძლეს, მინდა ცოტა ხანს ნერვები დავაწყდა. რას ამბობდი და შენი სტუმრობა ჩვენ როგორ მეწყინება? შვილი. მე სოხუმშიაც მეპატიჟებიან დედა ჩემის ნათესავები, მაგრამ შენი მდგომარეობა ისე მაწუხებს. მინდა წამოვიდე ცოტა ხანს დაგხედ. აი შენ პროფესორსაც კარგად დავაკვირდები. ნუ გეშინია შვილო, ყველაფერი კარგად იქნება. სიზმარში მგონია თავი. რატომ სუსკია? არ მეგონა თუ კიდე შეგეყრებოდი საერთოდ. რათავითო, ჰა? ო, მერტო ჩემო, რა ნათლად მახსოვს ყველაფერი. აღდგომა ღამეს. ო. ერთად წამოვედით მეფერეკლის სასახლის ეკლესიიდან. კი ბატონო. აი ამ ქუჩას მივყვებოდით, მხიარული და ბედნიერი. ო. შენ თბილისელი გიმნაზიელი იყავი. მე წმინდა ნინოს სასწავლებლის მოწაფე. გახსოვს? მახსოვს შემოსსკია. კარგად მახსოვს. მე ისიც მახსოვს დაკვირდი წერილებს მოგწერ მეთქი და არც არაფერი მომიწერი. მაგრამ რას გაიგებ ამ ცხოვრების დაბურდულ გზებს? ჩვენ შენ სახს უახლოვდებოდით და შენ გეშინო და მამას არ დაენახა როგორ მოგაცილე. სუსკია. შენ ასომი ხარ ვახტანგ? არა, მე მთრავი ვარ და მომწონს ეს სიმთრავე. ვიანა მეწავალ. ხო, ზათი.
გავონ კორფორაში. დიანი. თომი ხრიოს. ა. თომი. შეს მოდიში ვეშო. სორდა შეჩამ ძინებია ვიჯო. და მე რო გაწვიდი არ გაშინია რაღაც. მოდი შეიძლება. მოდი. მოდი. მაშინ შევიდე თილი ზოა. და არა. მოდი ჩამოდი მოდი. ა. მოდი მოდი. შემოდი. ჩამოვიდე. ო. კარგი ვარ. მე ჩამოვიდე. აჰა. ჩამოვიდე. ეგ. ეო. გძელი სასაუბრო მაქშენ თანკმაწილო. არა. რა გიშლის ხა საყვარობისაურო. არა. ახლა უკვე გვიანია. სიდას კეთვი. შენმა შოფერმა რა პირეჯო? ანდრო. ანდრო. შენი ანდრო. ხო. ხვალ მედიკო და დედამისი ვერ მუხას აიყვანულ ბარა. შე როგორ მერტი ორ დღე დარჩია. არა, კაცმა რო თქვა მინდოდა ერთ ორ დღეს დარჩენა, მაგრამ ისეა გითხრა, ზიანიკო. რაც სათქმელი ახლა უნდა ითქვას. აი აქ. არა. ოჰო. ახლა არა. ისმენ. ფი. ა. ფი. შენ კარგად იცი ქართული თქმულებას იბრძნე. შავს ლუდს აწითელ ღვინოს აკანას ყველას ძმა უნდაო. ისი მომდგარსა სიტყვას. ია. კანას ყველას თქმა უნდა. ო. ო. გამოდეხილად გეტყვი რომ იმ აშარ დედაკაც თვალი მიადევნებეჟო შენს ცოლსაც კარგად დააგვირდიშ. აი ეგ არის რა კითხვა. მეც ნურასამ კითხავ მამაშულობას კითხო. ზენი შენი ჭირიმე. აი რაღაც გამარჯობა. მაპატიე ბაბაცა. იმ დღეს ცოტა უკმეხათ მოგეკაც. ეხლა გოდერძი, შე რომ ატყენინე. უგუნური კი არა ვარ. გულის ნათქვამი მკაცრი სიტყვა. სუდი განზრახვი წარმოთქულ ფრიდობისაგან ვერ გავარჩიო. თქვენ კომუნისტები სულ იბრძვით, სულ მუშაობთ, თქვენსაც არასვენებთ. ეს გაზეთები სულ ამას წერენ, ვიბრძოლოთ პურისთვის, ვიბრძოლოთ ბამბისთვის, ვიბრძოლოთ ყურძნის მოსავლისათვის, ვიბრძოლოთ, ვიბრძოლოთ, სულ ვიბრძოლოთ. ამასობაში ეს ცხოვრება თვალდახელშივა გაგვეპარება. ე ნიახური კი არა ვარ მომწკუდონ და მეორე დამოვიდე. თოხნა რო გაიყოს ძელთავადელ თოხის არამდე ჩვენ ვივასრებდი. ბაბაჩემ სელგავი დამარტნია გენერალ ვაჩნაძისეო ვენახში მუშაობისას. ამავე ცხრამუხის ზეგანზე დასნეულებულა ის უბედური. ბერმუხის ქვეშ რო კრება გაიმართა ცხრამუხის ზეგანზე ვაზნარების მოწყობის შესახებ. აი პაპაშენმა მიქელამ და აბრია უჯირაულმა ერთი რამ არასწეს. შესაძლოა მათ მეხსიერება მოღალატა და იმიტომაც არასწეს. ვაზნადისეული ვაზნარი დაიღუპა არა მარტო ღრაკის მეოხებით. მთელი სოფელი დაიმშა იმ წლებში. დიდი გვალვა იყო თურმე. აგვისტოში სეტყვა მოვიდა ყავის კვერცხის სიმცხო. საშინელ უდაბნოს დაემსგავსა მთელი კახეთი ეს დამშეული ხალხი. კეში დაძრწოდა ხოლოს ტყუნელსა და კურკანტელას დაეძებდა გამწარებული. მერე მიადგნენ ეს დამშეული გლეხები ვაშნაძისეულ ვაზნარს და წოვა დაუწყეს. სასამო კაცო ვაზ დაუწყეს წოვა. ის გავგონი ასეთი და. კიდევ ხმე გამოცადოთ, აგე? მიდი გადაჭერ ლერწი. ჩაიდე პირში მოსწოვე.
ნახავ მისგან აი ბადაგივი თბილისი თხე გადმოედინება. ასე დამგვარად დამშეული გლეხები, ქალი და კაცი, მოხუცებული და ბალღი შეიპარებოდნენ ვაჩნაძიან ვენახში და სწოვდნენ ვას. გენერალ ვაჩნაძესაც, როგორც ყველა თავად, ლეკები ხოლია მცელად. ეს ლეკები ჩაუსაფრდნენ თურმე ხალხს და ბევრი მათგანი დახოცეს. პაპაჩემიც მოუკლავთ ვაზის სწოვისას. დიდედა იმის დარდს გადახოლია. არ ჩემს მშობლებს უთოთხლიათ დიდხანს. ედა ჩემი ძმები მეზობლებმა გამოგზარდეს სამოწყალოდ. სამი ძმა უკანასკნელ ომში დავგარგე. მე მარტო დავრჩი. იმ დაფეხილ ფოხში გუშინ შენ და თედომ შემოსვლა რომ არ იკადრეს. ეცოლი აღარ შეირჩე გოდერძი. ან და ვინ გამომყებოდა ჩემისთანა უმექონოსა და უბედურს. შვილი არ მაწუხებს და ძირი ორიოდე პარასკევი დამჩენია ვისთვისან რისთვის ვიბრძოლო. ამიტომაც აღარ ვეძალები ამ გაძაღლებულ წუთის სოფელს. სადმე ღვინო მოახელებს სვამ და ამით იკლავ გულის წიას. ოც რამეში ხდები ჩემო ალბათა. 20 წელი გავიდა მას შემდეგ რაც რევოლუცია მოხდა. შენ კიდე ვერ მოგიშლია ეს სიტყვები თქვენ კომუნისტები, ჩვენ უპარტიოები. ყველამ უნდა ვეცადოთ ჩემო ალბათა, ყველამ უნდა ვეცადოთ რომ ჩვენი გლეხობა გამდიდრდეს. იმდენი დოვლათი მოიმარაგოს რომ ამ სეტყვის გვალვისა და სხვა უბედურების დროს ვაზის წოვა არ დასჭირდეს ხალხს. ესე არ არის? ო, სორია. მერე კიდევა, შენ ამბობ. ოჯახი არ აყვავს. ვაიშვია ვინის მას და პედულათ და ვინოს ვინ არასონ შეკაიგოს, მე არავს ამ ვინოს. მაგრამ ყველაფერს ხო თავისი დრო სჭირდება რა. მერე არა ხარ მართალი თითქოს იმ დღეს მე და თედომ ვიუკადრისე ჩემ ქოქში შემოსა. აი შენი ძმა კაცი კანკრე ისე იქცეოდა რომ იცი რა არის შენ ალბათა. ეს რომა ერთ რამეში გავსვენე. თუ ერთხელ გემო გავუგე მერე ვერ აღშვი. აი ჟიო თავად გავმართო. ჟიო თავად როგორ არა რომ გავმართოს გოდერძის. რავიცი აბა, მე რომ კითხოს კაცმა, ვითომ ყველაზე უკეთესათავაა ჩემო გოდერძი, მაგრამ ხასიათზე ვერ ახარ თითქოს. არის მიზეზი. აი ბიჭო, შენ ხომ კარგად იცი, უამრავ ბუდეს ისენებენ ჩემს სისხლში ჩიჭიტები. მერე? გუშინ რაი კავშირში ვიყავი და ჩემი აქ არ ყოფნის დროს მთელი ბუდეები დაუნგრევიათ ვიღაც ანგალ ბიჭებსა. ვერ მივაგერი დამნაშავესა, თორე ყურებს ავახევდი იმ ყურუმსაგებსა. მაგათ რა პასუხი უნდა მოსთხოვო? ბალაღები არიან ჯერ. გოდერძი. შაშან მეცხლის ბუდე დამინგრიეს. მეორე წუთს ჩემი თვალითა ვნახე როგორ მოფრინდნენ დედალმამალი მერცხლები. როგორ ეზიდებოდნენ თიხასა, ფიშასა, ჩალასა, ტივასა. როგორ იშენებდნენ ბუდეს. ო, ბიჭო. თუ ეს უსუსური ფრინველი ეგეთ შეუდრეკელია. ჩვენ რა, თქვენ უფრო გმირები არ უნდა იყოს. ქვერა აგემართებოთ, ა? თუ მერცხალს და მეორედ შეუძლია ბუდის აგება, ქვერა მოგვით. წერალი რო ვიყო, ერთ ასეთ იგავს კითხულით ახალგაზრდებსა. ყველასა, ყველასა. ჩვენოდეთ, ჩვენოდეთ, რომ არ იშენებთ ბუდეს ახალგაზრდებო. ჩვენოდეთ მეთქი, გაიგე? მე რომ მაგას მეუნები ისე კარგკაცო. თავად რატომ არ აიშენებ ბუდეს? თავად. მე შენს არ ბედნიერი როდი ვარ გოდერძი. მე ძალიან დამდაყა წაშვილი. ამურაც ვიქეცი.
ალბათ იმიტომ შევეკედლე ციხის ციხისა. ხამურები ხო იცი? ციხისა და ციხის ნანგრევებს ეტანებიან ხოლმე. წარსულმა მეც სიმე მემკვიდრეობა დამეტოვა. არ ახარ მართალი გოდერძი. მიქელაც მოკვდება. არც მამიდა შენს უწერია გზელი დღე. შენს ჩამოგათო სიბერე და ჩემსავით მარტო დარჩები. მარტო დარჩები გეუბნები. ეხლა მე არ ვიცი გოდერძი რომელი უფრო ძნელია, მარტო დარჩენა თუ მარტო სიკვდილი. შენ ერთეს მითხარი ამ ბოლო დროს ხარ გითევზავი? ეხლა თევზი არ იჭმება გოდერძი. რატო? რატო და ასო რ უნდა ერიოს თვის სახელში ისე თევზი არ იჭმება? სანადიროდ კი მითხრეს ბიჭებმა წავიდეთო, ირემზე წავიდეთო, მაგრამ არ გავყევი. აბა წისქვილის დაუტო. რომა ბიჭო? ალბათა იყო გაგრია და კანკრე. ხო მარც შეიძლება. აი მეტყვევა თქვენს რომ დურუჯის ხეობას ჩამოხოლიაო ირემიო. მე მგონი რომ იქით წავიდოზე, ა? აბა, ბედნიერად. კარგად იყავი. კარგად, კარგად იყავი გოდერძი. ტოფი დააგდა ზივს. ტოფი რა თმინდა? უთობოდაც არ მეტოფი ერთ უკმეთ. Ah!
сейчас, пусть, пусть, иди сюда, пусть.